კანონის ნებისმიერი დამრღვევი პასუხს აგებს შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადება უკანონო ფორმირების ორგანიზების საქმეზე. ანაკლიის კონსორციუმს ვალდებულების შესრულება წლის ბოლომდე გადაუვადდა, რასაც ხადებენ გადაწყვეტილებაზე მთავრობის წევრები. საინფორმაციო კამპანია ნაადრევი ქორწინების საკითხზე რას ითვალისწინებს დაგეგმილი ღონისძიებები. მოგესალმებით, თქვენ უყურებთ მოამბეს 18 საათზე. შინაგან საქმეთა სამინისტრო თბილისი პრაიდის წარმომადგენლებს მსვლელობის გამართვაზე უარის თქმას თავაზობს. სამინისტროს შენობაში გამართულ შეხვედრაზე დაგეგმილი ღონისძიებების უსაფრთხოებაზე იმსჯელეს. შეხვედრაში მინისტრის მოადგილეები, სახალხო დამცველი და თბილისი პრაიდის წევრები მონაწილეობდნენ. როგორია სამართალდამცავი უწყების არგუმენტები და რასაც ხადებენ სამინისტროს შეთავაზებაზე ომბუდსმენი თუ თბილისი პრაიდის წევრები. გურამ რო გავაგვირთვება პირდაპირ ეთერში დეტალებით, გურამ გისმით. შეხვედრაზე შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილეებმა LGBT ორგანიზაციის წარმომადგენლებს შესთავაზეს, რომ უარი თქვან მსვლელობის გამართვაზე, რადგან როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, ღია სივრცეში მაღალია უსაფრთხოების რისკები, თუმცა კვირეულის ფარგლებში დაგეგმილ სხვა კულტურულ შემეცნებით თუ გასართობ ღონისძიებებზე დასწრება, რომელიც შიდა სივრცეშია დაგეგმილი, იქნება შეუფერხებლივ შესაძლებელი, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო იწუნება ამ შემთხვევაში უსაფრთხოების ზომებს მაქსიმალურად დაიცავენ. ამის შესახებ ჩვენ შეხვედრის ერთ-ერთმა მონაწილემ სახალხო დამცველმა გვითხრა, ნინო ლომჯარია იყო ერთადერთი, ვინც ამ აუდიენციის დასრულებისას გააკეთა კომენტარი მედიისთვის, თავად LGBT ორგანიზაციების და თბილისი პრაიდის ორგანიზატორების მხრიდან მედიასთან კომენტარი არ გაკეთებულა. ჩვენი ინფორმაციით ისინი აპირებენ შიდა კონსულტაციების შემდეგ უკვე საკუთარი პოზიცია წერილობით გაგვიზიარონ. შინაგან საქმეთა სამინისტრო აღნიშნავდა, რომ ამ შემთხვევაში უკვე საფრთხის ქვეშ დგას არა მხოლოდ პრაიდის წევრების უსაფრთხოება, არამედ ზოგადად სახელმწიფო უსაფრთხოება, ამიტომ მათი მხრიდან გაკეთდა შეთავაზება, რომ არ ჩატარდეს პრაიდი. რაც შეეხება სხვა დანარჩენ ღონისძიებებს, გამოითქვა შოსის მხრიდან მზაობა, რომ გაკეთდება მაქსიმუმი მათი უსაფრთხოების დასაცავად. რეალურად ის, რომ ისინი შეიკრიბნონ თუნდაც 1000 პოლიციის კორდონით შემორტყმულნი არ ცვლის ვითარებას, ხო? ფაქტად რჩება დღემდე პრობლემა რჩება მათი თავისუფალი შეკრების და გამოხატვის უფლება. ნინო ლომჯარიამ თქვა, რომ დღევანდელი აუდიენციისას მისი მხრიდან კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემის მიღმა იყო აქცენტი გაკეთებული, ეს თემაზე იყო აქცენტი გაკეთებული, ეს ეხება გუშინდელ საპროტესტო აქციას რადიკალური ჯგუფების მხრიდან, სადაც გაკეთდა, როგორც სახალხო დამცველი ამბობს, კანონსაწინააღმდეგო მოწოდებები და ის მოითხოვს შინაგან საქმეთა სამინისტროსგან, რომ იყოს მყისიერი და ადეკვატური რეაგირება ამასთან დაკავშირებით, ასევე ნინო ლომჯარია ხაზგასმით აღნიშნავს, რომ გუშინ ეგრეთ წოდებული ფაშისტური და ძალადობრივი ჯგუფების აქციაზე თვალშისაცემი იყო პრორუსული და რუსეთთან პირდაპირ თუ ირიბად დაკავშირებული პირების სიმრავლე, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ეს არ არის უკვე კონკრეტულად რომელიმე საზოგადოებრივი ჯგუფის წინააღმდეგ მიმართული პროტესტი ან ძალადობრივი მოწოდება, არამედ როგორც ლომჯარიამ აღნიშნა, ეს არის ზოგადად სახელმწიფოს უსაფრთხოების საკითხი, შესაბამისად ის სხვადასხვა უწყებებს, მათ შორის უშიშროების უწყებასაც მოუწოდებს, რომ მაქსიმალურად ჩაერთოს ამ პროცესებში. მადლობა გურამ. თბილისი პრაიდის უსაფრთხოების საკითხზე შინაგან საქმეთა სამინისტროში გამართული შეხვედრის დეტალები გურამ როგავამ გაგვაცნო. გუშინ ვერის ბაღში გამართულ შეხვედრაზე გაკეთებული განცხადებების შემდეგ კი შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. საქმე სისხლის სამართლის კოდექსის 223 მუხლით მიმდინარეობს, რაც უკანონო ფორმირების შექმნას, ხელმძღვანელობასა და მასში გაწევრიანებას გულისხმობს. უწყების განცხადებაში აღნიშნულია, რომ როგორც პოლიციის, ისე სხვა სახელმწიფო უწყების ფუნქციის შესრულების ნებისმიერი მცდელობა დაუყოვნებლივ იქნება აღკვეთილი. ასევე ძალადობის პოლიციის მიმართ დაუმორჩილებლობისა და კანონის დარღვევის თითოეულ ფაქტზე სამინისტროს ექნება შესაბამისი რეაგირება. გამოძიების ფარგლებში კი ჩატარდება ყველა აუცილებელი მოქმედება და მოხდება შესაძლო დანაშაულის ჩამდენი თითოეული პირის ქმედების სამართლებრივი შეფასება. შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადებით, ქვეყანაში არავინ ისარგებლებს იმუნიტეტით, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე კანონსაწინააღმდეგო მოქმედებას ეხება. დათია მეზრიშვილი ამბობს, რომ სახელმწიფო არ დაუშვებს სამართალდამცავი უწყებების ფუნქცია რომელიმე დაჯგუფებამ შეასრულოს. იმუნიტეტით ამ ქვეყანაში ვერავინ ვერ ისარგებლებს, მით უმეტეს, როდესაც ადგილი აქვს კანონსაწინააღმდეგო ქმედებას, ჩატარდება კონკრეტული საგამოძიებო მოქმედებები და დამატებით უკვე საზოგადოებას ინფორმაციას მივაწვდით. კიდევ ერთხელ ვაცხადებ, ისჯება როგორც შექმნა, ისე შექმნის მცდელობა, ისე მისი ხელმძღვანელობა და ისე მასში მონაწილეობა. რაინდი არ ვიცი ვინ არის, მაგრამ ყველა ვინც ხელს აღმართავს პოლიციელზე,
რეაგირება სამინისტროს მხრიდან იქნება მკაცრი. ვერავინ ვერ გაარღვევს პოლიციის კორდონებს. ვერისბახში ლევან ვასაძის მიერ დაანონსებული ეგრეთ წოდებული სახალხო რაზმების შექმნა მიუღებელია ქართული პოლიტიკური სპექტრისთვის, როგორც ოპოზიცია, ისე მმართველი გუნდი ინიციატივას კანონსაწინააღმდეგოდ აფასებს. ის რომ უკანონო ფორმირების შექმნა წინააღმდეგობაში მოდის კონსტიტუციასთან, არგუმენტი არ არის ლევან ვასაძის მხარდაჭერებისთვის. ისინი დღეს კიდევ ერთხელ მივიდნენ ვერისბახში და ეგრეთ წოდებულ გაერთიანებაში შესვლა ხელმოწერით დაადასტურეს. რა თქმა უნდა, გავოდით, კონსტიტუცია არის მიღებული, ჩვენი კონსტიტუცია კიდე პატრიარქმა, რომ არავინ უნდა დაემორჩილოს უკანონობას. თუ კონსტიტუციაში მიწერია, რომ ჰომოსექსუალიზმი მათ უნდა პროპაგანდა გაწიონ, ეს კონსტიტუცია დასახევია. ჩვენ ვთილობდით, ის შევიტანენ და უსდოქს კაცმა უკვე წინააღმდეგი მიცა, მაგრამ ნუ ვერ ვახერხებთ. ეხლა ჩვენ აი ამ მუხლის აღსრულებას უშლით ხელს. იმიტომ რომ გვაქვს ცუდი კონსტიტუცია. კონსტიტუცია ვერანაირი, ვერც კომუნისტების კონსტიტუცია გამოცადა ჩვენ, ვერც მუსულმანების და ვერც ლიბერალების ვერ გახდება ერის კონსტიტუციაზე და ერის ათასწლოვან კულტურაზე მეტი. ვიყავი ვერისბახში. ჩავეწერე სიაში, მე მგონი ეს უფრო საინტერესოა. გუშინ ბატონმა ლევანმა გამოაცხადა, რომ ვიკრიბებითო, რომ მივესალმოთო იმ ადამიანებს, ვინც ეს აცოდავი ხალხი არიან და შესაძლოა შემოშვილება მინდა გითხრათ ის რომ ანუ ამ რაზმში გაერთიანებას აპირებთ რომელსაც ანონსებს ლევან ვასაძე? ხო, ეს არის ქრისტიანული რაზმი. ახალმხედრიონელები კიდევ ერთხელ ცდილობენ ძირი გამოუთხარონ და ქაოსში გადაჩეხონ ქართული სახელმწიფო. ამის შესახებ დეკანოზმა მიუნხენის წმინდა ვახტანგ გორგასლის სახელობის ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის წინამძღვარმა თამაზ ლომიძემ Facebook-ზე დაწერა. დეკანოზე ბიზნესმენ ლევან ვასაძის გუშინდელ განცხადებას გამოეხმაურა. დიდი სიმტკიცე და წინდახედულობა მართებთ სახელმწიფო ძალაუფლების მტვირთველთ. სახელმწიფო და მისი წესრიგი თუ მოიშალა ამ მართლა ლეგიონისა და კომბლეების მიერ ოხრად დაგვრჩება სხვა ყველაფერი. ეს უნდა ესმოდეს ყველას, წერს დეკანოზი და ამავე თემაზე 2016 წელს მის მიერ გამოქვეყნებულ Facebook პოსტს ავრცელებს. მე რომ სახელმწიფოს წარმომადგენელი და სახელმწიფო ძალაუფლებით აღჭურვილი პირი ყოფილიყავი კანონის დაცვის დროს ერთ ნაბიჯსაც არ დაუთმობდი არავის, არც საეროს და არც სასულიეროს, აღნიშნავს დეკანოზი. მოვლენათა აგრესიული განვითარება მხოლოდ იმ ძალების ინტერესებშია, რომელთაც სურთ საზოგადოებაში არეულობის განცდა შემოიტანონ. პირველ რიგში ქვეყნის, რომელიც ახორციელებს ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციას. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განაცხადა. ჟურნალისტებმა მამუკა ბახტაძეს კითხვები დაუსვეს ბიზნესმენ ლევან ვასაძის გუშინდელი განცხადებებისა და იმის შესახებ, თუ ვის ინტერესებში შეიძლება შედიოდეს მოვლენათა აგრესიული განვითარება. საქართველოს მთავრობის მეთაურის განცხადების, ის ვინც გავა სამართლებრივი ჩარჩოებიდან პასუხს აგებს კანონის წინაშე. ვერისბახში გაკეთებული განცხადებების შეფასებების თემაა პარლამენტშიც. როგორც უმრავლესობა, ისე ოპოზიცია მიიჩნევს, რომ მსგავსი განცხადებები მკაცრი რეაგირების გარეშე არ უნდა დარჩეს. ბოლო დღეების განმავლობაში, რაც ჩვენ ვიხილეთ, კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ სახელმწიფო ინსტიტუტები არიან მოწოდების სიმაღლეზე. მე განსაკუთრებული მადლობა მინდა ჩვენს პოლიციელებს გადაუხადო, ვინაიდან მათ შეძლეს ამ ძალიან მნიშვნელოვანი ბალანსის დაცვა. ხდება ამ პრობლემის გაზრდილი საქართველოში. თავზე მოხვევა საზოგადოებისთვის, ვინაიდან ჩვენ გვაქვს შესაბამისი საკანონმდებლო ჩარჩო მიღებული, სადაც თითოეული ადამიანის უფლება არის დაცული და ჩვენ ამას ვუზრუნველყოფთ. ეს შეიძლება შედიოდეს მხოლოდ იმ ძალების ინტერესებში, რომელსაც სურთ შემოიტანონ არეულობის განცდა საზოგადოებაში. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ქვეყანა, რომელიც ახორციელებს ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციას. მაგრამ ამ შემთხვევაში პოლიტიკური და სამართლებრივი შეფასებები არის ერთმანეთის იდენტური. ვინც სამართლებრივი ჩარჩოებიდან გავა, ის აგებს პასუხს კანონის წინაშე. როდესაც ისმის მოწოდებები პირდაპირ პარალელური დაჯგუფებების შექმნის თაობაზე და სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, მონოპოლია ძალის გამოყენებაზე დგება კითხვის ნიშნის ქვეშ, მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოს რეაგირება
უნდა იყოს ბევრად უფრო ადეკვატური, ვიდრე ჩვენ ეს დღემდე ვნახეთ. ხაშიში განცხადებებია, ეს არის მოწოდება ძალადობისკენ და ამას სახელმწიფომ ძალიან ადეკვატური პასუხი უნდა გასცეს. ნებისმიერ შეიძლება ქონდეს გამოხატვის უფლება, ესე ვთქვათ, როგორც არ უნდა მოგწონდეს თითოეული მხარე ან ვინმეს როგორ არ უნდა მოწონდეს, მაგრამ არის კონსტიტუცია, არის სამართლებრივი სისტემა და ქვეყანა უნდა დარჩეს ამ სისტემაში და ნებისმიერ ვინც გამოიწვევს სახელმწიფოს პრინციპში უნდა მიიღოს შესაბამისი პასუხი. სამთავრობო ცვლილებებისა და ანაკლიის სპორტის საკითხებთან ერთად მთავრობის ადმინისტრაციაში დღეს თბილისი პრაიდის კვირეული და მის წინააღმდეგ დაგეგმილი მოძრაობა შეფასებებისა და განცხადებების თემა იყო. რას ამბობენ მინისტრთა კაბინეტის წევრები, ვრცლად ამის შესახებ პირდაპირ ეთერში ანა ბროლაძე ისაუბრებს, ანა გისმით. ჩვენ ქვეყნის მთავარ დიპლომატ საგარეო უწყების ხელმძღვანელს დავით ზალკალიანს ვკითხეთ, როგორია მისი შეფასება, მაგალითად ლევან ვასაძის იმ განცხადებაზე, რომელიც ეხებოდა საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსს. ლევან ვასაძე ამბობდა, რომ თუ რომელიმე მატრაკვეცა ელჩი მოინდომებს ჩაერიოს ქვეყნის შიდა საქმეებში, აქციის მონაწილეები მას გაკოჭავენ, მიაბრძანებენ საელჩოში და მიუჩენენ საკუთარ ადგილს იქ, სადაც დიპლომატის ადგილი არის. ისინი უნდა მუშაობდნენ საელჩოებში, ასეთი იყო ლევან ვასაძის პოზიცია. ქვეყნის მთავარი საგარეო უწყების ხელმძღვანელი, დიპლომატიური უწყების ხელმძღვანელი ამბობს, რომ საქართველო არის ისეთ გეოპოლიტიკურ ვითარებაში და ადგილმდებარეობის გათვალისწინებით მათ შორის, სადაც მას ძალიან სჭირდება პარტნიორი ქვეყნების მხარდაჭერა, მათ შორის ამერიკის, ევროკავშირის და აუცილებელი ამ ქვეყნებთან კიდევ უფრო აქტიური თანამშრომლობა სხვადასხვა სფეროში. ასეთი იყო მაგალითად დავით ზალკალიანის პასუხი. ჩვენ დავინტერესდით დღეს ვიცე-პრემიერის მაია ცქიტიშვილის პოზიციითაც, მან გითხრა, რომ მაშინ როდესაც დღეს დილით გაეცნო ინფორმაციას, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს უკვე ჰქონდა დაწყებული ძიება კონკრეტული ქმედების და კონკრეტული მიმართულებით, რაც გულისხმობს სისხლის სამართლის კოდექსის 223 მუხლის გათვალისწინებულ საქმიანობას. მან თქვა, რომ ეს არის მისასალმებელი და ძალიან პოზიტიური იყო მისთვის ეს ინფორმაცია. მაია ცქიტიშვილის პოზიცია ასევე, რომ ნებისმიერი მცდელობა შეიქმნას რაიმე ალტერნატიული პროცესი, რომელიც სახელმწიფოს ფუნქციების გადაბარებას ეცდება, ეს არის დასჭადი და სახელმწიფოს რეაგირებაც ამაზე იქნება ადეკვატური. ძალიან მნიშვნელოვანი იყო დღეს დილითვე ინფორმაციის გაგება შინაგან საქმეთა სამინისტროს მხრიდან, რომ უშუალოდ არაფორმალური ორგანიზაციის ან რამის გავს ან თუნდაც იმ განცხადებებთან დაკავშირებით, რაც გუშინ მოვისმინეთ, არის დაწყებული უკვე საგამოძიებო პროცესი. მოგეხსენებათ, რომ ნებისმიერი ასეთი სახის განცხადება, მონაწილეობა უშუალოდ ასეთ პროცესში, მათ შორის მცდელობა, რომ სახელმწიფოს როლი რამე სახით შეიცავს დანაშაულის ნიშნებს. ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, ევროკავშირთან, რომელთანაც ჩვენ ასევე სტრატეგიული თანამშრომლობა გვაქვს და ასოცირების შეთანხმება გვაკავშირებს ჩვენს მეზობლებთან და ყველა ჩვენ პარტნიორთან, როგორც არასდროს ისე გვჭირდება მათი თანამდგომა. რადგანაც ამ უსერიოზულეს გამოწვევებს, რომელიც დღეს ჩვენს წინაშე არის, ისეთი გამოწვევები, როგორიც არის ოკუპაცია, ჩვენ რა თქმა უნდა მათი დახმარების გარეშე ვერ გაუმკლავდებით. დღეს მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ მინისტრთა კაბინეტის წევრებს მოუხდათ შეკითხვებზე პასუხის გაცემას, ხდომაზე დაემშვიდობდნენ თუ არა ჯანდაცვის მინისტრს დავით სერგეენკოს, მიუხედავად იმისა, რომ მამუკა ბახტაძემ არ დაადასტურა საკადრო ცვლილებები მინისტრთა კაბინეტში. ვრცელდება ინფორმაცია, რომ დავით სერგეენკო უახლოეს დღეებში დატოვებს სავარძელს, რომელსაც ის 2012 წლიდან მოყოლებული იკავებს. მათ შორის შეკითხვა დაისვა იმაზეც, განიხილება თუ არა თავად მაია ცქიტიშვილი რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი პრემიერ-მინისტრის შემცვლელად კითხვის პასუხად მინისტრმა განგვიცხადა, რომ ასეთი ტიპის ინფორმაციის გავრცელება ძალიან ხშირად არის მიზანმიმართული დეზინფორმაცია და მისი შეფასებით ეს ქვეყანას სასტიკეთოს არაფერს მოუტანს. არ მიდის არც მთავრობის ხდომაზე ასეთი ტიპის საკითხებზე საუბარი არ მიმდინარეობს. ამ კითხვაზე რამდენჯერაც არ უნდა ჩამეკითხოთ, ეს პოზიცია არა იმიტომ, რომ მაქვს პასუხი თქვენთვის მომზადებული, არამედ ეს რომ ეს არის შესაბამის სინამდვილეც. პრემიერ-მინისტრს აქვს პრეროგატივა მიიღოს ნებისმიერი სახის საკადრო გადაწყვეტილება ნებისმიერ მთავრობის წევრთან მიმართებაში. ამასთან დაკავშირებით კონსულტაციები გუნდში ყოველთვის მიმდინარეობს, თუმცა ბატონ მამუკას პრეროგატივა თუნდაც მხოლოდ მან საუბრად მიიღოს ასეთი სახის გადაწყვეტილება. მე როგორც ეკონომიკის მინისტრმა მინდა მოგიწოდოთ. ნუ გავავრცელებთ ნაადრევად უსაფუძვლო ხმებს, იმიტომ რომ სხვა ყველაფერთან ერთად ეს ქმნის არაპროგნოზირებად განცდას და ბიზნესებს მაინდამაინც არ უყვარს არაპროგნოზირებადი გარემო. ნუ შევუწყობთ ამას ხელს.
ერთ-ერთი საკითხი, რაზეც დღეს მინისტრთა კაბინეტის წევრებმა უშუალოდ მთავრობის ხდომაზე იმსჯელეს და შემდეგ უკვე მთავრობის ხდომის შემდეგ ეკონომიკური გუნდის წევრებმა გააკეთეს ამაზე კომენტარი. ეს ეხება ანაკლის კონსორციუმისთვის ფინანსური ნაწილის პასუხისმგებლობის გადავადებას 2019 წლის დეკემბრამდე და როგორც მინისტრთა კაბინეტის წევრებმა განაცხადეს, აუცილებელია რომ ეს ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და სტრატეგიული პროექტი განხორციელდეს და კიდევ ერთხელ მორიგჯერზე გადაუადა მთავრობამ ვალდებულებები, მათ შორის ფინანსური სახსრების მოძიებასთან დაკავშირებით ანაკლის კონსორციუმს, რომელიც ჯერ კიდევ 2017 წლის 15 აგვისტოსთვის უნდა დამდგარიყო შედეგი, როგორც მაიას ქეთიშვილმა აღნიშნა. დღეს კომენტარები გაკეთა იმასთან დაკავშირებითაც, რომ მაგალითად ფოთის პორტს, რომელსაც სურს გააფართოვოს საკუთარი საქმიანობა და ალტერნატიული ღრმაწლოვანი პორტი გააკეთოს, როგორი იქნება ამ შემთხვევაში მთავრობის პასუხი. დღეს ამ ინიციატივის პასუხად ეკონომიკის მინისტრმა თქვა, რომ საქართველოს მთავრობის ამოსავალი წერტილია, რომ ნებისმიერი პროექტი, მათ შორის ამ შემთხვევაში ფოთის პორტის შეთავაზება, განიხილოს მხოლოდ ანაკლის პროექტის პრიორიტეტულობიდან გამომდინარე და ნათია თურნავა მზადყოფნა გამოთქვა, რომ შეხვდეს ინვესტორებს, ვინაიდან მისი შეფასებით ეს არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელშიც ფოთის პორტს მათ შორის საკუთარი დიდი წვლილი აქვს. ეგრეთ წოდებული საფინანსური დახურვის ვადის გადავადება მოხდა 2019 წლის 31 დეკემბრამდე. იმ პროცესის გათვალისწინებით, რომელიც ამჟამად წარმოებს საქართველოს მთავრობას ანაკლის განვითარების კონსორციუმსა და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებს შორის, იმ მოლაპარაკებების გათვალისწინებით ჩვენ ამ ვადას მორიგჯერ ვახანგრძლივებთ ამ წლის ბოლომდე და რა თქმა უნდა იმედი გვაქვს, რომ ინვესტორი და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი მოახერხებენ შეთანხმებას ჩვენთვის პრიორიტეტული პროექტისთვის ფინანსური რესურსის მოძიება. ჩვენთვის პრიორიტეტი ცალსახად არის ანაკლის ღრმაწლოვანი პორტი. ნებისმიერ სხვა ალტერნატიულ პროექტს, ვისგანაც არ უნდა მოდიოდეს, განვიხილავთ მხოლოდ ანაკლის პორტის პრიორიტეტის კონტექსტში. ვაპირებ, რომ შევხვდე APN ტერმინალს და საქმიან ვითარებაში განვიხილო ზოგადად მათთან ყველა საჭიროებო საკითხი, იმიტომ რომ APN ტერმინალის ინვესტორი არის მნიშვნელოვანი ინვესტორი, ფოთის პორტი არის ასევე მნიშვნელოვანი ობიექტი, რომელსაც თავის დიდი კონტრიბუცია შეაქვს ქვეყნის ლოგისტიკაში და ზოგადად მიწყენთ, მაგრამ ინვესტორებთან ურთიერთობაში მედიის შუამავლობაც კი არ დაგჭირდება, ესე კარგად გადავწყვიტავთ ყველა საკითხი. ის რომ საქართველოს მთავრობა ანაკლის კონსორციუმს დამატებით დროს მისცემდა იმისთვის რომ ფინანსური უზრუნველყოფა მოეძიებინა და ფინანსური სახსრები მოეძიებინა პროექტის განხორციელებისთვის, ეს ჯერ კიდევ მამუკა ბახტაძის ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის დროს გახდა ცნობილი. მას შემდეგ რაც სახელმწიფო მდივანთან მაიკ პომპეოსთან შეხვედრის შემდეგ გაკეთა ერთობლივი განცხადებები და მაიკ პომპეომ იმედი გამოთქვა, რომ საქართველო ამ პროექტს განახორციელებდა. ამის შემდეგ მამუკა ბახტაძემ ჟურნალისტებს განუცხადა, რომ პირველივე მთავრობის ხდომაზე გავიდოდა შესაბამისი საკითხი და დღეს გაიმართა სწორედ პირველი მთავრობის ხდომა, მას შემდეგ რაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი ამერიკაში ორკვირიანი ვიზიტის შემდეგ ქვეყანაში დაბრუნდა. მადლობა ანა. მთავრობის ადმინისტრაციაში მთავრობის დღევანდელი სხდომის შემდეგ მინისტრთა კაბინეტის წევრების განცხადებები ანა ბროლაძემ გაგვაცნო და თბილისი პრაიდისა თუ დაგეგმილი მსვლელობის გარშემო განვითარებული მოვლენების შესახებ ცოტა ხნის წინ განცხადება გაავრცელა საქართველოს საპატრიარქომ. საქართველოს საპატრიარქო გრძნობდა რა დაძაბულობის საშიშროებას რამდენიმე დღის წინ გააკეთა პრევენციული განცხადება. დღეს უკვე ნათელია, რომ ეგრეთ წოდებული LGBT პრაიდის ჩატარებასთან დაკავშირებით საზოგადოებაში მღელვარებაა. ნათელია ისიც, რომ არაერთ ძალას სურს ჩვენთან არსებული LGBT მცირე ჯგუფი გამოიყენოს გარკვეული მიზნებისთვის. ამ მიზნებში პოლიტიკური ორიენტირებიც იკვეთება და ეკლესიის სახელის შელახვის სურვილიც. როდესაც ლაპარაკობენ გამოხატვის თავისუფლებაზე, რატომღაც არ ამბობენ, რომ საქართველოს კონსტიტუციით და საერთაშორისო კანონმდებლობით ეს თავისუფლება, როგორც არა აბსოლუტური, შეიძლება შეიზღუდოს, თუ იგი ეწინააღმდეგება ქვეყანაში არსებულ მორალურ ღირებულებებსა და ქმნის რეალურ საშიშროებას ხალხში დაპირისპირებისა და შფოთისთვის. ხელისუფლების ვალია მიიღოს ზომები ქვეყანაში სიმშვიდის დასაცავად. ჩვენ არაერთხელ გაგვიცხადებია და დღესაც ვაცხადებთ, რომ ვემიჯნებით ყოველგვარ ძალადობას, ძალადობისკენ მოწოდებას და სიძულვილის ენას, ვისგანაც არ უნდა მომდინარეობდეს. ხაზგასმით გვინდა აღვნიშნოთ ისიც, რომ LGBT ჯგუფების აქტივობების ორგანიზატორები და ხელშემწყობები ჩვენი აზრით იმ ძალების წისქვილზე ასხამენ წყალს, რომელიც ქვეყნის დასავლურ ორიენტაციას ეწინააღმდეგებიან. იმედი გვაქვს, რომ საქართველოში აკრედიტებული საერთაშორისო ორგანიზაციები და საელჩოები გაითვალისწინებენ ამ რეალობას და მათი ძალისხმევა ხელს შეუწყობს სამოქალაქო დაპირისპირების თავიდან აცილებას. ნათქვამია საქართველოს საპატრიარქოს განცხადებაში.
მსოფლიო ბანკი საქართველოს განათლების სისტემისთვის 90 მილიონ ევროს გამოყოფს. პრემიერ-მინისტრის განცხადებით თანხის გამოყოფაზე ხელშეკრულებას 18 ივნისს მოეწერება ხელი. მისივე ინფორმაციით თანხა გამოიყოფა ინოვაციების, ინკლუზიურობისა და ხარისხის პროექტის ფარგლებში, რაც ამავე დროს წარმოადგენს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტის ნაწილს, რომელსაც ჰქვია ადამიანური კაპიტალის ზრდა საქართველოში. საქართველოს მთავრობის მეთაურმა დღეს მსოფლიო ბანკს მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. ეს არის უმნიშვნელოვანესი გზავნილი მსოფლიო ბანკის მხრიდან, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტი მხარს უჭერს განათლების სისტემის რეფორმას. თანხა გამოიყოფა ინოვაციების, ინკლუზიურობისა და ხარისხის პროექტის ფარგლებში. პროექტის პირდაპირი ბენეფიციარები იქნებიან ჩვენი მასწავლებლები, სკოლის მოსწავლეები, უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტები, სკოლამდელი განათლების დაწესებულებები. ამავე დროს პროექტში მნიშვნელოვანი აქცენტია გაკეთებული იმ მოსწავლეებზე, რომლებიც სწავლობენ მთიან რეგიონებსა და სოფლებში, მათ შორის ცალკე პროგრამა არის ეთნიკური უმცირესობის დასახლებულ რეგიონში ცხოვრები მოსწავლეების მხარდასაჭერად. ბულგარეთში საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტი გრძელდება. ირაკლი კობახიძე დღეს უკვე შეხვდა ასამბლეის პრეზიდენტსა და ბულგარეთ-საქართველოს მეგობართა საპარლამენტო ჯგუფის წევრებს. შეხვედრის შემდეგ ორი ქვეყნის საკანონმდებლო ორგანოს პირველმა პირებმა ერთობლივ პრესკონფერენციაზე ქვეყნებს შორის ურთიერთობის გაღრმავებასა და თანამშრომლობის მთავარ მიმართულებებზე ისაუბრეს. კიდევ ერთხელ ვაფიქსირებთ ჩვენს დამოკიდებულებას ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით და პატივს ვცემთ სუვერენიტეტს საქართველოს კონსტიტუციით აღიარებულ ფარგლებში. საქართველო ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია ენერგოუსაფრთხოების ფარგლებში. რა თქმა უნდა, ვიმსჯელეთ ეკონომიკურ ურთიერთობებზე, მაგრამ ასევე ვისაუბრეთ განათლების მიმართულებით თანამშრომლობაზეც. მინდა მადლობა გადავუხადო ჩვენს ბულგარელ მეგობრებს საქართველოს სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის. ასევე მადლიერები ვართ ჩვენი ევროპული მისწრაფებებისა და ნატოში გაწევრიანების მისწრაფების მხარდაჭერისთვის. ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია საქართველოს საგარეო პოლიტიკის მთავარი პრიორიტეტებია. საპარლამენტო თანამშრომლობა მნიშვნელოვანი განზომილება და ასპექტია ორ ქვეყანას შორის თანამშრომლობაში. როგორც ქალბატონმა პრეზიდენტმა აღნიშნა, ჩვენ ხელი მოვაწერეთ ორი ქვეყნის პარლამენტ შორის სტრატეგიული პარტნიორობის შესახებ შეთანხმებას. ბულგარეთი ევროკავშირისა და ნატოს საამაყო წევრია. ჩვენ ვაფასებთ თქვენს მზაობას გავიზიაროთ გამოცდილება ამასთან დაკავშირებით. საქართველოს იუსტიციის მინისტრი სტრასბურგში იმყოფება. თია წულუკიანი მონაწილეობს საერთაშორისო კონფერენციაში, რომელიც ევროსაბჭოს სახელმწიფოთა ჯგუფი კორუფციის წინააღმდეგ 20 წლის თავს ეძღვნება. ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის ორგანიზებით მიმდინარე ღონისძიების მიზანი გრეკოს წევრი ქვეყნების გამოცდილების გაზიარება, მათი საჭიროებების გამოვლენა და ანტიკორუფციული რისკების აღმოფხვისთვის სამომავლო ნაბიჯების განსაზღვრაა. ჩვენ შევძელით დაგვემარცხებინა ის კორუფცია, რომელიც არსებობდა ყოველდღიურ ცხოვრებაში და ყოველდღიურ რეჟიმში ვებრძვით ახალ კორუფციულ რისკებს, ვაუმჯობესებთ მათ შორის გრეკოს რეკომენდაციის საფუძვლებზე ჩვენს ინსტიტუციებსა და სახელმწიფო სისტემას. ნუ წაართმევ ბავშვობას. დღეიდან შინაგან საქმეთა სამინისტრო ნაადრევი ქორწინების წინააღმდეგ საინფორმაციო კამპანიას იწყებს. 18 დღიანი კამპანიის ფარგლებში სხვადასხვა ღონისძიებაა დაგეგმილი. მათ შორის შეხვედრები გაიმართება რეგიონის მოსახლეობასთან, ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან, სკოლის მასწავლებლებთან და მოსწავლეებთან. ასევე დამზადდა საინფორმაციო ბუკლეტები, რომლებსაც კამპანიის მიმდინარეობისას საპატრულო პოლიციის თანამშრომლები და მართლწესრიგის ოფიცრები თბილისსა და რეგიონებში მოქალაქეებს დაურიგებენ. ამ კამპანიის მიზანია საზოგადოების ცნობიერების ამაღლება ქორწინების იძულებასთან დაკავშირებით და იმ დანაშაულებთან დაკავშირებით, რომელიც როგორც წესი ქორწინების იძულებას თანსდევს ხოლმე. ჩვენ გვინდა საზოგადოებას ყველას, ვინც ამ საკითხთან დაკავშირებით რაიმე ტიპის ინფორმაციას ფლობს, მოუწოდოთ, რომ დაუყოვნებლივ ამ ფაქტებთან დაკავშირებით შეატყობინონ პოლიციას, იმიტომ რომ დღეს ჩვენ გვაქვს იმის რესურსი, რომ თითოეულ ასეთ შემთხვევაზე მოვახდინოთ ეფექტიანი და დროული რეაგირება და გადავარჩინოთ ფაქტიურად ეს არასრულწლოვნები, მივცეთ მათ საკუთარი მომავლის დამოუკიდებლად განსაზღვრის შესაძლებლობა და რაც თავარია არ წავართვათ განათლების უფლება. ჩვენ ინფორმირებას გავაკეთებთ საზოგადოების იმ სერვისების შესახებ, რომელიც დღეს არსებობს ჯანდაცვის სამინისტროში. არის ეს დღის ცენტრები, არის ეს კრიზისული ცენტრები, არის ეს თავშესაფრები, რომლის ბაზაზეც ხდება ფსიქოლოგიური რეაბილიტაცია მსხვერპლის და რომლის ბაზაზეც ხდება სოციალური რესოციალიზაცია და მხარდაჭერა სოციალური მუშაკების მიერ. გაცნობიერების ამაღლებასთან
ქცევის შეცვლასთან დაკავშირებულ კომუნიკაციასთან ერთად და იმასთან ერთად, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო რეაგირებას ამკაცრებს, ეს ყველაფერი კომბინაციაში შექმნის იმის წინაპირობას, რომ ჩვენ რეალურად გავარღვიოთ ბარიერი და შევამციროთ ოჯახში ადრეულ ასაკში და ბავშვობის ასაკში ქორწინება. თბილისის საქალაქო სასამართლოში ვიტალი საფაროვის მკვლელობის საქმის განხილვა გრძელდება. დღევანდელ პროცესზე ბრალდების მხარემ ვარშავისა და მიმდებარე ტერიტორიაზე განთავსებული სათვალთვალო კამერების ჩანაწერები წარადგინა. დაცვის მხარის განცხადებით ბრალდებულებს ვიტალი საფაროვთან კავშირი არ ჰქონიათ. საქმის პროკურორის განცხადებით კი კამერებში ჩანს თუ როგორ გადაადგილდებიან ბრალდებულები ვიტალი საფაროვთან ერთად და როგორ გარბიან ისინი მკვლელობის შემდეგ დანაშაულის ადგილიდან. 25 წლის უფლებადამცველის ვიტალი საფაროვის მკვლელობის ბრალდებით ორი პირია დაკავებული. მათ სიძულვილის მოტივით ჯგუფურად განზრახ მკვლელობა ედებათ ბრალად, რაც სასჯელის სახით 13-დან 17 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ვიტალი საფაროვი თავად ერთვება იმ საუბარში, რომელიც საუბარიც გრძელდება ვარშავას და საბვეის მიმდებარე ტერიტორიაზე. ბრალდებულებად შერაცხული პირები მოდიან ვარშავას ტერიტორიასთან, იქ ხდება გარკვეული პირების მიერ კონფლიქტის წარმოქმნა. საფაროვი მხოლოდ მოგვიანებით მიდის. იქ იმყოფებოდნენ ვიტალი საფაროვი მის მეგობრებთან ერთად, ასევე ბრალდებულები, თუ როგორ ესაუბრებიან ერთმანეთს ბარის მიმდებარე ტერიტორიაზე, შემდეგ როგორ გადიან გვერდით ხელმარჯვნივ ბარსაბვეის კიბეებთან, ჩადიან ქვემოთ, სადაც ხდება ვიტალი საფაროვის მკვლელობა და შემდეგ ეს ორი ბრალდებული როგორ გარბის ალექსანდრე ძიუმას ქუჩაზე. მალხაზ მაჩალიკაშვილმა საზოგადოებრივ კოლეჯ კავკასიონში სტუდენტებს მხარდაჭერისკენ მოუწოდა. მისი ინფორმაციით სწორედ ამ კოლეჯში სწავლობდა მისი შვილი თემირლან მაჩალიკაშვილი. მალხაზ მაჩალიკაშვილი პანკისში ჩატარებულ სპეცოპერაციაზე, რა დროსაც მისმა შვილმა სასიკვდილო ჭრილობა მიიღო, პარლამენტში დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნას მოითხოვს და მეოთხე დღეა ხელმოწერებს აგროვებს. ხელმოწერების შეგროვებაში დახმარება მას სტუდენტებს თხოვა. მაჩალიკაშვილი ამბობს, რომ ბრძოლის შეწყვეტას არ აპირებს. ჩვენ დავიწყეთ ხელმოწერების მოგროვება. კომისია თუ შეიქმნა, მე ვარ დარწმუნებული, 100% დარწმუნებული ვარ, დღევანდელი ბოროტის სისტემა ჩამოიშლება. ყველა სტუდენტს მოუწოდებ, ამ კოლეჯის სტუდენტებს მოუწოდებ დამიდგნენ გვერდში ამ სიბოროტის აღმოსაფრქვევად, რაც იქნა ჩადენილი მთელი საქართველოს წინაშე თემილანის მკვლელობით. სვანეთში 58 წლის ტურისტი დაიღუპა. არსებული ინფორმაციით 4 კაციანი ჯგუფი მწვერვალ თეთნუდის დალაშქრას ცდილობდა, რა დროსაც სლოვაკეთის მოქალაქე მამაკაცის სიმაღლიდან მოწყდა. დაღუპულის ცხედარი სამაშველო სამსახურმა მესტიაში ვერტფრენით გადაასვედა. რაც შეეხება ჯგუფის დანარჩენ 3 წევრს, მათ დახმარებაზე უარი თქვეს და მესტიისკენ ფეხით დაიშნენ. საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის ინფორმაციით მათთან მუდმივ კავშირზეა სამაშველო სამსახური. ფაქტის გამოძიებას შინაგან საქმეთა სამინისტრო აწარმოებს. საჯარო სკოლებში სამეურვეო საბჭოების არჩევნები დაიწყო. საბჭო სკოლის თვითმმართველობის უმაღლესი ორგანოა, რომელიც ირჩევს დირექტორს და სკოლის დირექტორის წარდგინებით ამტკიცებს სკოლის შინაგან აწესს, ბიუჯეტს, ირჩევს დისციპლინურ კომიტეტს, ითანხმებს სასკოლო სასწავლო გეგმასა და სხვა უფლებამოსილებებს. საბჭოში მასწავლებლებისა და მოსწავლეთა მშობლების არჩევა 3 წლის ვადით ხდება. სამეურვეო საბჭოს შემადგენლობაში შედიან მასწავლებლები, მოსწავლეთა მშობლები და საშუალო საფეხურის მოსწავლეთა თვითმმართველობის მიერ არჩეული წარმომადგენლები. არჩევნების პროცესს განათლების სამინისტრო საქართველოს ყველა რეგიონში აკვირდება. არჩევნების მიმდინარეობის პროცესს 126 სკოლაში დღეს განათლების მინისტრის მოადგილე გაეცნო. ახლა მიმდინარეობს მთელი საქართველოს მასშტაბით დღეს 2000-ზე მეტ სკოლაში სამეურვეო საბჭოს არჩევნები. პროცესები დაიწყო ძალიან გამართულად და შეუფერხებლად მიმდინარეობს. პირველად მონაცემებს აქტივობასთან დაკავშირებით ველოდებით უკვე ძალიან მალე სკოლებიდან. მნიშვნელობა სამეურვეო საბჭოს ცხადი არის ძალიან მაღალი. არჩევნები მშვიდ და სტაბილურ ვითარებაში მიმდინარეობს. საკმაოდ მაღალია მშობელთა აქტივობა და ჩართულობა, რაც მხოლოდ და მხოლოდ მისასალმებელია მათი სურვილი ჩაერთონ მეტად სასკოლო ცხოვრებაში. ისინი ინფორმირებული იყვნენ ეტაპობრივად Facebook გვერდით, გამოკრული სიების საშუალებით და მოდიან ეტაპობრივად თავიანთ არჩევანს აფიქსირებენ.
ადამიანის სიცოცხლის გადასარჩენად უანგარო დონაციაში ჩართული მოქალაქეები, ორგანიზაციები და მუნიციპალიტეტები დღეს სიმბოლური სიგელებით დააჯილდოვეს. ღონისძიება სისხლის დონორის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით გაიმართა. დღესვე 2019 წლის უანგარო დონაციის საკომუნიკაციო კამპანიისა და უანგარო დონორების პოპულარიზაციის მიზნით შექმნილი ვებ გვერდის წარდგენა მოხდა. გვერდი სატესტო რეჟიმში მუშაობს. სისხლის დონორის მსოფლიო დღე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ეგიდით სხვადასხვა ქვეყანაში აღინიშნება. მის მიზანს წარმოადგენს საზოგადოების ცნობიერების ამაღლება უსაფრთხო სისხლისა და სისხლის პროდუქტების მნიშვნელობის შესახებ. საქართველოში ყოველწლიურად დაახლოებით 100,000-მდე დონაცია გვაქვს და ერთ-ერთი პროგრესული ნაბიჯია, რომ ბოლო 5 წლის განმავლობაში გავზარდეთ უანგარო დონაციათა ხვედრითი წილი საერთო დონაციებში სადღაც 8-დან 28%-მდე, მაგრამ ეს საკმარისი არ არის. აუცილებელია, რომ ჩვენ 100%-ში გქონდეს უანგარო დონაცია. რამე თუ უანგარო დონაცია მეტი გარანტია გახლავთ სისხლის გადასასხმელი სისხლის უსაფრთხოების. ჯანდაცვის სამინისტრო ამჟამად ძალიან ინტენსიურად მუშაობს უსაფრთხო სისხლის სტრატეგიის და კანონმდებლობის გაძლიერებაზე, რომლის ფარგლებშიც გათვალისწინებულია სისხლის დამზადების თვალსაზრისით მნიშვნელოვანი გაუმჯობესება, ასევე სისხლის უსაფრთხოების პროცესში ძალიან ინტენსიურად თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენება. ახალი ამბების სურდო თარგმანს ესმა იაკობაშვილი უძღვებოდა. ყველა სიახლეს ვრცლად და 7 ენაზე გაიცანით ერთი ტივიჯიზე. მოამბეთ 18 საათზე კი დღეს ამით დასრულებულია. გმადლობთ რომ გვიყურებთ.